საღამო მშვიდობის, სალადოს მოყვარულო, საღამო და კვლავ ჩვენ ონლაინ ეთერში ვართ საქართველოს ეროვნული ლატარიის ონლაინ პლატფორმაზე ლოტო 5 35 ოქროს ბურთის 2306 ტირაჟი იწყება და საქართველოს ეროვნული ლატარიის სახელით ხვიჩა კვარაცხელიას ვულოცავთ დაბადების დღეს 24 წლის გახდა დღეს ხვიჩა, გილოცავთ ხვიჩა, წარმატებები და აი ესეთი წარმატებები გვინდა გისურვოთ შენ პირადად და სწორედ აი ამ ფაქტთან დაკავშირებით მეგობრებო, დიახ 2306 ტირაჟს ვიწყებთ 98000 ლარზე მეტი რომ არის ამ დროისთვის ჯეკპოტი და 36000 ლარზე მეტი ყოფილა მეორე კატეგორია. აბა ვნახოთ 3 2 1 სკიბიდი. ვნახოთ აბა დღეს საღამოს რა მოხდება. აბა ოქროს ბურთი გვინდა ხომ იცი? დიახ, 5 აუცილებელი ბურთი და შუალედებში ან თუ გინდა პირველიც ამოაგორე გაგვიხარდება ძალიან. და ლოტოტრონმა პირველი ამოაგორა ბოლო ბურთი, რომელიც არის ჩვენთან, ეს არის 35 და ჩამოგორდა 35 და 35-მა გახსნა დღევანდელი ტირაჟი. მეორე ბურთს ველოდებით, რა იქნება დღეს მეორე ბურთი? და მეორე ბურთი არის 28. ტანანანანამ ტანანანანამ 28-ს ვთქვა, მე ჩამოვგორდე ბიონ და ჩამოვიგორდა 28. მესამე ბურთის მოლოდინში ვართ და მოლოდინი უცბად 30-მა გითხრა, აი მოლოდინიო და მოვედიო თქვენთან ლოდინის შემდეგო და 30-იც ჩამოგორდა დღეს ჩვენთან. სამი ბურთი უკვე ცნობილია. ოქროს ბურთი ახლა, და მუსიკა რომ გავაგზავნო ტანანანანამ ამ მუსიკის რიტმზე 31-იც მხიარულად ჩამოგორდა ჩვენთან და აი ახლა უკვე ბოლო ბურთს ველოდებით, ან ოქროს ბურთს, ან ბოლო ბურთს და ბოლო ბურთი დღეს ოქროს ბურთის გარეშე ვართ და ბოლო ბურთი არის 22. აი ასეთი ამბავი გვაქვს 2306 ტირაჟი საბოლოო კომბინაციის სახით და გადავიმეოროთ კიდევ ერთხელ ყველამ მომახიანოთ. აი ასე. აი როგორც ხვიჩა კვარაცხელიას გულშემატკივროთ ხოლმე, აი ასე გადავიმეოროთ. 35, 28, 30, 31 და 22. დედა, რამხელა რიცხვებია, სულ ზევით და ზევით. 35, 28, 30, 31 და 22. შედეგების მოლოდინში YouTube არხი არ დაგავიწყდეთ რომ გამოიწეროთ საქართველოს ეროვნული ლატარიის და რაღა თქმა უნდა ლოტო წერტილი ჯი გელოდებათ, არ აქვს მნიშვნელობა ოთხშაბათი იქნება ეს, ხუთშაბათი პარასკევი თუ შემდეგ შაბათ კვირა და შემდეგ ორშაბათი და სამშაბათი. აი ესე გრძელდება ხოლმე და მერე კვლავ ოთხშაბათი მოდის ხოლმე. დიახ, ლოტო წერტილი ჯი, იქვე შეგიძლიათ ონლაინ ბილეთები შეიძინოთ როგორც 5.35-ის, ასევე 6.42-ის. რა ხდება ჩვენთან? 7300 გამარჯვებული მთლიანად ტირაჟი, მეხუთე მეოთხე კატეგორია და მესამეში, ოი, ერთმა თქვენთაგანმა იმარჯვა და 380 ლარი მთლიანად დღეს ჩემიაო, ასე თქვა ერთმა თქვენთაგანმა. აი ესეთი ამბავი იყო დღევანდელ დღეს. მე სულ რამოდენიმე დღით დაგემშვიდობებით და ყველას მოგებას გისურვებთ, აბა, დროებით.